Bianca Balti. Քարի, რომელიც Monica Bellucci-ն ვერ დაჭრდილა. 29 წლის იტალიელი მოდელი Bianca Balti მამაკაცებს შესაშვირი ტაინტა და ულამაზესი ლურჯი თვალებით ხიბლავს. 2012 წელს მოდისახმა Dolce & Gabbana მსახიობ Monica Bellucci-სთან ერთად ის ახალსახე დაერჩია. როგორც მოდის კრიტიკოსები ამბობენ, Bianca ლამის ერთადერთი ქალია, რომელიც იტალიელმა ლამაზმანმა Monica Bellucci-ს ვერ დაჭრდილა. Bianca-ს სიმაღლე 173 სანტიმეტრია და მისი პროპორციებია 80, 58, 86. მას შთამბეჭდავი პორტფოლიო აქვს. მისი ფოტოები დაბეჭდილია ისეთ გავლენიან ჟურნალებში, როგორიც არის Vogue, Harper's Bazaar, Marie Claire. ის თანამშრომლობს მოდის სახლებთან Donna Karan, Christian Dior, Valentino Armani. რაც შეეხება მის პირად ცხოვრებას, მოდელი იტალიელ ფოტოგრაფზე Christian Luzzi-ზე იყო გათხოვილი. მათ 2007 წელს ქალიშვილი Matilda შეეძინათ. წყვილი 2009 წელს განქორწინდა. დღესდღეობით Bianca Balti ერთ-ერთი წამყვანი ფიგურაა მოდის სამყაროში, თუმცა რამდენად დაჭრდილავს Monica Bellucci-ს დავის საკითხი ჩატო. You ready?